როგორია ექთნების სამუშაო პირობები საქართველოში, როგორია მათი ხელფასები და საცხოვრებელი ხელფასის მნიშვნელობაც რომ განვუმარტოთ მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა, მიხარია თქვენ ამაზე გადაცემას რომ აკეთებ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და სამწუხაროდ ყველა ტაში უკრავს ექთნებს, მაგრამ რეალურად არავინ არ უყურებს როგორ შრომა უწევს და რა პირობებში ცხოვრობენ და შრომობენ. ჩვენ გავაკეთეთ, ესე იგი, რამოდენი წლის წინ გავაკეთეთ ექთნების კვლევა, რომელიც გავიგეთ, რომ 300 ლარიდან 500 ლარამდე იყო მათი ხელფასი. მერე პანდემიის დროსაც გავაგზავნა და თავიდან გავაკეთეთ ეს კვლევა, რომ გაგვეგო როგორი პირობები იყო პანდემიის დროს. დაახლოებით ესე იგი, ხელფასები თითქმის ერთდაიგივე იყო, ცოტა მოემატა, იმიტომ რომ რაღაც ცოტა რამდენ საათები დაემატა და იყო ხოლმე რო ვინც იყო კოვიდის პაციენტებს რო უვლიდნენ დამატება იყო ხოლმე ხელფასის, ოღონდ იმდენად ცირა იყო, რომ რეალურად საათები რო შევადაროთ, რამდენად გაიზარდა, რომელიც ამბობენ დაახლოებით რაღაც 60 თუ 80 საათამდე იყო გაზრდილი. თუ აქამდე იყო რაღაც 50 საათი, 68 საათამდე, ეხა იყო რაღაც 62 საათი, 80 რაღაც ეგ ბოლომდე არ მახსოვს. შეიძლება შრომის კანონმდებლობით გაწერა ნორმებს ეს საათების რაოდენობა. არ არის რაღაცები კი, მაგრამ აი პრობლემა რაში ხდება, იმიტომ რომ ზეგანაკვეთი შრომა რაც არის 50 საათზე მეტ ან 58 საათზე მეტ თუ იმუშავებ და მოკიდებულია სპეციფიური არის თუ არა. ზეგანაკვეთი გეკუთვნის, ეს ნიშნავს, რომ უფრო მეტი ხელფასი, და უფრო თუ ერთ ლარს იღებ ჩვეულებრივი საათის დროს, უფრო მეც მოგიწევს, რომ აიღო, მაგრამ არ წერია რამდენი, ანუ შეიძლება, რომ ერთი თეთრით მოგიმატონ, ორი თეთრით და ეს იქნება კანონიერი სამწუხაროდ. ამიტომაც ზეგანაკვეთი შრომა, რომ ვეკითხებით თუ იღებთ უფრო მეტს, ხშირად გვეუბნებიან რომ არ ვიღებთ, ანუ შეიძლება არც უხდიდნენ იმ ერთ თეთრსაც მეტს. ან შეიძლება იღებენ, მაგრამ არ იციან რომ ეს რეალურად ზეგანაკვეთი შრომაში შედის. მაგრამ ეს არის უფრო თქვენ დათვლილი გაქვთ საცხოვრებელი ხელფასიც ეგრე წოდებული, რომელიც მე შედარებული გაქვთ იმ ხელფასსაც, რომელსაც ისინი იღებენ. რა პრინციპით ითვლით ამ საცხოვრებელ ხელფასს? დაახლოებით როგორც ვთქვით, ეს არის ხელფასი, ის ხარჯები, რომლის გაღებაც მათ მთელი თვის განმავლობაში უწევთ და ეს არის შედარებული იმ ხელფასთან, რომელსაც ისინი იღებენ. კი, რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ჩვენ ვლაპარაკობთ საარსებო მინიმუმი ყველას გაუგია. საარსებო მინიმუმი არის, წესით უნდა იყოს, ჩვენაც ვსაუბრობთ, მაგრამ არ არის. ხო არის დაახლოებით რაღაც 200 თუ 300 ლარამდე არის, არ მახსოვს ზუსტად რამდენი არის ეხლა. ან რა არის მნიშვნელოვანი? რომ დავითვალოთ ადამიანს რა ჭირდება? ხო ხელფასი რისთვის გჭირდება? რომ ვიცხოვროთ, ხო, შეგვეძლოს სახლში წასვლა, იქ რაღაცა ნორმალურ რაღაც დონეზე კომფორტულ გარემოში დაძინება, გაღვიძება, დაბრუნება სამსახურში, დასვენება და ასე შემდეგ. აი ეს არის საცხოვრებელი ხელფასი. ჩვენ ვამბობთ, ჩვენ დავითვალოთ რამოდენი მეთოდი გამოვიყენეთ. ესე იგი, არის numbeo.com არის ეგეთი საიტი, სადაც შეგიძლიათ ნახოთ რამდენი ღირსი ყველა წერს რა, და შოთ მე გადავიხადე ამდენი რაღაც 2 ლარი ბანანში და მე გადავიხადე შოთ 3 ლარი და მე შეჯამება ხოლმე. და დიდი მართლა ძალიან დიდი კარგი რესურსი არის, რომ თქვენ თვითონ ნახოთ numbeo.com. ერთი არის. მეორე, ჩვენ ამ კვლევაში შევეკითხოთ რამდენს ხარჯავთ და შოთ საკვებში რამდენს ხარჯავთ, ქირაში რამდენს ხარჯავთ, წამლებში და ასე შემდეგ. ესეც გავითვალისწინეთ და მერე მესამე ჩვენ შევეკითხეთ. კი, ეს თქვენი ხარჯებია, მაგრამ რამდენი გონიათ რომ თქვენ გეკუთვნით, ანუ რამდენი გინდათ რომ იყოს ხელფასი და ყველამ დაახლოებით 1500 ლარი თქვა, რომ გეკუთვნით, ეს არის საარსებო, ანუ მინიმუმი ჩვენთვის რაც უნდა გქონდეს. და მერე კიდე შევადარეთ სხვა ქვეყნებში, რომ თქვა საშუალო ხელფასი და ექთნების ხელფასი, როგორი თანაფარდობაა და გავიგეთ რომ დაახლოებით 1:1 არის, ანუ ოდნავ უფრო მეტი უნდა იყოს ექთანის ხელფასი, რომ შევადაროთ სხვა ქვეყნებს. ეხლა არის, მე მგონი, 30% საშუალო ხელფასის და უნდა იყოს 110%. სოფო, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვთქვათ, რომ დაახლოებით სამედიცინო манипуляციების 80% მოდის ექთანზე სამედიცინო დაწესებულებებში და ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია, თუმცა თქვენივე პროფკავშირის ინფორმაციით, რო უნდა მოდიოდეს ერთ ექიმზე 4 ექთანი სამედიცინო სფეროში, დღესდღეობით საქართველოში ერთ ექთანზე მოდის 4 ექიმი. რატომ არის ასე და რატომ არის დეფიციტი საქართველოში ექთნების? იმიტომ რომ ძალიან დაბალი ხელფასებია, დეფიციტი ყოველთვის იქნება, როცა ისეთ დაბალი ხელფასებია, თან ძალიან ბევრი შრომა არის და თან პატივისცემაც არ არის. ხო, როგორც ვიცით, უფრო მეტად ეხა ექიმს აქვს პრესტიჟი,
ექთნები არ თვლიან ხოლმე ნოთითონთ არ ითვლება რაღაც ამპრესიჟული სამსახური არის. და როცა გიწევს რომ გადარჩენაზე იფიქრო და თან ერთი სამსახური თუმცა არც ეს ექთანს არ აქვს. ყოველთვის აქვს ხოლმე 2-3. რომ რაღაცა გამოვიდეთ ესე ამბობენ ხოლმე ბოლოს ხო ცი რაღაცა რომ კონდეს. და თუ 300-400 ლარს იღებს ერთ სამუშაო ადგილზე თან მუშაობს იქ 50 საათი, მეორე ადგილს 50 საათი, ჩვენ მესამე ადგილას, ანუ იმდენად მართლაი როგორ ვთქვათ, არა ადამიანური შრომა არის და მე რომ ხოლოდ ვთქვათ რომ რა კარგი ექთნობა, არ გამოვა, იმიტომ რომ მართუ არ გაუზით ხელფასებს და ჩვენ ვფიქრობთ რომ 1272 ლარი უნდა იყოს მინიმუმი მათთვის. დასაწყისი. რაც ეხება მათ კვალიფიკაციას, არის საქართველოში დაწესებულებები, სადაც ამზადებენ კვალიფიციურ ექთნებს, მაგალითად პროფესიული განათლების მიღება შეუძლიათ მათ ექთნობის მსურველებს. მე ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ ანუ ვერასოდეს ვერ გეყოლება პროფესიონალ ექთანი თუ ასე ამუშავ ამდენ საათს, ანუ თუ გინდა ჰარვარდიდან მოიყვანეთ ყველაზე საუკეთესო, მაგრამ რო ამუშავებ 90 საათი კვირაში და უხდი 500 ლარს, ანუ ვერ იქნება ის ყველაზე საუკეთესო ექთანი, იმიტომ რომ ექთანი არის პროფესია ერთი და მეორე არის რომ დრო და დალაგებულად დრო გზნობდე ადამიანებს შეგეძლოს ამის გაკეთება. ძალიან ხშირად ჩეცნობები მოდით ხოლმე, იმიტომ რომ გადაღლილები არიან. გადაღლილობა არის ერთი მთავარი პრობლემა სამუშაო ადგილზე.